რამდენად ჩემთვის ცნობილი გახდა გუშინდრიდან ფრიბურის მაღაროში ღელვარება სახელმწიფო სისტემის შრომის ანაზღაურების გაცემის სისტემის ცვლილებასთან დაკავშირებით და სარემონტო უბნისა და მზადების უბნის თანამშრომლებისათვის სამუშაო საათების განახევრების გამო ადამიანებმა დაიწყეს საგაფიცო პროცედურები. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, გუშინ საღამოდან უკვე შახტაში მუშაობა შეწყვეტილია და ამ დილით შედგა მოლაპარაკება, რომლის შესახებაც ინფორმაცია ამ წუთას არ გამოჩნია, მაგრამ ირეკავენ ახლა და მეუბნებიან, რომ ხალხი გარეთ არის გამოსული და საპროტესტო აქციები დაწყებული.